ძიუდოში თბილისის გრან-პრისთვის მზადება დაიწყო. ტურნირის საორგანიზაციო საკითხების გასაცნობად სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრს ძიუდოს საერთაშორისო ფედერაციის ექსპერტები ესტუმრნენ. სამდღიანი შეხვედრის ფარგლებში დელეგაციის წევრები მოინახულებენ ყველა იმ ადგილს, სადაც სპორტსმენები, მწვრთნელები და მსაჯები იცხოვრებენ. თბილისი ტურნირს 21-დან 23 მარტის ჩათვლით უმასპინძლებს. ეს გახლავთ კომისია, რომელიც ამოწმებს მდგომარეობას, რა მდგომარეობა არის ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით, შეხვედრები გაიმართა სამინისტროში, ფედერაციასთან, ძიუდოს ფედერაციასთან ერთად, აგრეთვე გაიმართება შეხვედრა ტელევიზიასთან, მე ვესაუბრე ტელევიზიის დირექტორს და გადაწყვეტილია, რომ უკვე პირველი არხი მოახდენს ტრანსლირებას პირდაპირ ეთერში ძიუდოს გრან-პრის, შესაბამისად ძიუდოს საერთაშორისო ფედერაცია დაინტერესებულია იმ დეტალებით, თუ რა პირობებში მოუწევთ სპორტსმენებს, ოფიციალურ პირებს ცხოვრება. On behalf of ჩვენ გვჯერა, რომ დაგეგმილი ღონისძიებები ფანტასტიკურად ჩაივლის, იმიტომ რომ ჩვენი პარტნიორები სპორტის სამინისტრო და საქართველოს ძიუდოს ფედერაციაა. სპორტის ეს სახეობა აქ დიდი ისტორიის მატარებელია და იმედი მაქვს მომავალში კიდევ უფრო განვითარდება.